გამარჯობათ, მოგესალმებით. მე ვარ ბარტი, 44 წლის ქართველი ტრანსგენდერი მამაკაცი. ჰყავს შვილები და უკვე შვილიშვილებიც. მე ვარ ტიკო, ბარტის შვილი. ბარტი არის ჩვენი ოჯახის სრულუფლებიანი წევრი, ძალიან მზრუნველი. ჩემთვის და ჩემი შვილებისთვისაც და მისი ასეთი სიყვარულის გამო ვცდილობ აქტიურად ჩავერთო ყველა აქციაში თუ აქტივობებში, მაგრამ ორი მცირეწლოვანი შვილის გამო როგორც ვახერხებ, ისე ვერ თვები და მინდა რომ ჩემმა შვილებმა არ იცხოვრონ ისეთ ქვეყანაში, სადაც არის ჰომოფობიური გარემო, სადაც ჩემს ოჯახის წევრს აყენებენ შეურაცხყოფას ან ძალადობის ფაქტები თუ ამის მეგობრების მიმართ. ჩააგურა დამცირება, ეს ყველაფერი ჩემთვის მიუღებელია და მინდა რომ რაღაც შეიცვალოს ამ ქვეყანაში. ყავს საყვარელი ქალი, რომელთანაც ჩემი ცხოვრების 9-ზე მეტი წლები მაქვს გატარებული. შემიძლია გავიხსენო შარშანდელი შემთხვევა, როდესაც მე მოვხვდი რეანიმაციაში საავადმყოფოში და სიკვდილის სიცოცხლის ფარზე მყოფს. საერთოდ არავინ და აღარაფერი აღარ მინდოდა, არავის დანახვა აღარ მინდოდა, გარდა მისი თვალებისა და მისი თვითმფრინავების შეხებისა. ის საშუალებად სამწუხარო და არ მომეცა მხოლოდ ამ მხოლოდ იმის გამო, რომ სახელმწიფო მიწყვიტავს, რომ ის არ არის ჩემი ოჯახის წევრი და შესაბამისად არ შემოუშვეს ჩემს სანახავად. მე არ მიმაჩნია სწორად ეს მომენტი, იმიტომ რომ ზოგი ადამიანი არ ცხოვრობს იმდენი ხანი, რამდენიც ჩვენ ერთად გვაქვს გატარებული და მე ვთვლი, რომ ის არის ჩემი ოჯახის სრულფასოვანი, სრულუფლებიანი წევრი და უნდა ქონდეს მას საშუალება იმისა, რომ ჩემს მაგივრადაც კი მიიღოს ჩემს სიცოცხლეზე გადაწყვეტილება, როდესაც საქმე ჯანმრთელობას ეხება. და მე არ მაქვს საშუალება იმისა, რომ თავად გავცე, თუნდაც ექიმს პასუხი ამის შესახებ. ჩემს მშობელსაც ისევე უნდა ქონდეს სიყვარულის უფლება, როგორც მე მაქვს და უნდა იყოს საყვარელ ადამიანთან, უნდა შეეძლოს და სახელმწიფო ამაში არ უნდა ზღუდავდეს.